ეს მარნეო თეატრალური დასი მიემგზავრება ათენში. შესაბამისად ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენი მხრიდან, მაქსიმალურად ვიხავე ამ საქმეში ჩართული იმისათვის, რომ ჩასულიყვნენ ათენში და ჩვენი სახელით გამოსულიყვნენ იმ ქვეყანაში, სადაც რა თქმა უნდა დაინტერესებულები არიან საქართველოსთვის. ჩემი ერთ-ერთი პრიორიტეტია კულტურა განვითარდეს და მე ამის მომხრე ვარ, ყოველთვის მხარში უდგავარ იმისათვის, რომ განვითაროთ კულტურა, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ღირსეულად წარადგენენ საქართველოს, ჩვენ ქვეყანას და შესაბამისად რაც მთავარია მარნეულს. თეატრალური დასი მართალია არის მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრთან არსებული, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არა მხოლოდ კულტურის ცენტრის, არამედ მთლიანად მუნიციპალიტეტისთვის ძალიან დიდი წარმატება. ეს არის ის, რომ ჩვენ წარმოვადგენთ მუნიციპალიტეტს საქართველოს საზღვრებს გარეთ და რა თქმა უნდა ზრდით მის ცნობადობას იმ ადამიანებში, ვინც ნაკლებად იცნობს ჩვენს მუნიციპალიტეტს. ასე რომ კიდევ ერთხელ ვუსურვებ ჩვენ და წარმატებას. ეს არის კლასიკური ნაწარმოები, იგივე პრობლემა იყო მაშინაც და მოდის დღემდეც, რა თქმა უნდა. და პრინციპული საკითხი არის ჩვენ ის, რომ სწორედ ამ ვერსიით მივდივარ საბერძნეთში, თვითონ ევრიპიდეს სამშობლოში, სადაც ჩვენ ფაქტიურად გადავუხვიეთ ევრიპიდეს ნაწარმოებიდან და ჩვენ ვცდილობთ, რომ დავამტკიცოთ, რომ შეიძლება ესეც მომხდარიყო, რომ მედეას აბსოლუტურად არ მიუძღოდეს ბრალი თავისი შვილების მკვლელობაში. ჩვენთვის ძალიან საპასუხისგებლო იყო, იმიტომ რომ ითამაშა მედეა, ესეთი გმირი, ბევრი კარიერის დასასრულს თამაშობს ამ პერსონაჟს და მე მხვდა წილად ეს ბედნიერება, ისე რომ ვთქვა, და ძალიან დიდი პასუხისგებლობა, რომ მეთამაშა მედეა. მეთამაშა ქართველი ქალი და გამემართლებინა მისი საქციელი ეს რაღაცაც მოყვება თელი ხოვრება მედეას. ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის.